ერთი კარგი კორეული მეგობარი მყავს, რომელმაც გამიმხილა საიდუმლო კიმჩინის რეცეპტი. დავიწყოთ მომზადება. დავჭირდება პეკინური კომბოსტო, დავჭრათ სასურველ ზომებად, მე ვჭრი აი ესე როგორც ვიდეოში ჩანს. მოვაყაროთ მარილი, დავუტოვოთ 1 საათი, რომ გამოუშვას თავისი სითხე. ეხლა ავიღოთ მსხალი, ყვითელი ვაშლი, თეთრი ხახვი, ჯანჯაფილი, ნიორი, ეს ყველაფერი გადავიტანოთ ბლენდერში, დავუმატოთ თევზის соуსი და კარგად დავაბლენდეროთ, რომ მივიღოთ ერთგვაროვან მასას. ეხლა ავიღოთ ბრინჯის ფქვილი, აზე ავადუღოთ, უნდა გამოგვივიდეს ზუსტად ესეთი მასა, როგორც მე მაქვს ვიდეოში. ვამატებ დაბლენდერებულ მასას და დავჭირდება წიწაკა კოჩუკარო, კორეული წიწაკა არის ძალიან ცხარე. შეგიძლიათ თქვენ გამოიყენოთ დაღერღილი წიწაკა, გემოვნებით დავუმატოთ. იდეაში უნდა იყოს ძალიან ცხარე. კარგად გავწროთ კომბოსტო, მოვაშოროთ ზედმეტის სითხე, ავიღოთ თეთრი ბოლოკი, დავჭრათ ჩხირებად, დავჭირდება სტაფილო, რომელსაც კიდევ დავჭრათ ჩხირებად, მწვანე ხახვი, როგორც მე ვჭრი ვიდეოში თქვენს. ეს ყველაფერი დავუმატოთ პეკინურ კომბოსტოს, ზევიდან დავუმატოთ ჩვენი მიღებული მასა ცხარე, ნელ-ნელა ვამატებ და კარგად ვურევ. თქვენ თუ ძალიან ცხარე არ გიყვართ, წიწაკა დაუკელით ცოტა, მაგრამ ცხარე უნდა იყოს და ფენა აი ესე ავაწყოთ. დავტოვოთ მარინადში დაახლოებით 1 დღე და კიმჩინი მოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.